გიორგი ბიძინაშვილი, პროფესიით ვარ არქეოლოგი. ჩემ პროფესია ავარჩიე, ანუ უბრალოდ აღმოჩნდი ჩემ პროფესიაში 2003 წელს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დავამთავრე. ბაკალავრიატი და მაგისტრატურაში მოკლედ ვერ მოხვდი, მიუხედავად იმისა, რომ წითელ დიპლომს დავამთავრე. რატომღაც არ ვიცი, ნუ მითხეს რომ ფასიან იმაში მოხდებიო მაგისტრატურაში და არ ქონდა საშუალება რომ ფასიან მანი მაგისტრატურა გამეგრძელებინა, ამიტომ ნუ დავანებე თავი, სხვა გზა არ იყო და ძალიან მარე ვნახე ანონსი რომ საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ეძებდნენ ფრანგულისწოდნე ადამიანებს. და მე ფრანკოფონი ვიყავი, ფრანგულს სწავლობდი ჯერ სკოლაში და მე საფრანგეთშიც ვთამაშობდი, რაგბისტი ვიყავი. და მივედი ამ გასაუბრებაზე და მითხეს რომ შენ ხო არ წახვალ გიორგი ექსპედიციაშიო, ნახავ ამ ექსპედიციასო და მე თუ მოგეწონებაო მაგისტრატურის გაგრძელების ვარიანტი შეიძლება შემოგთავაზოთო. და მეც ასე აღმოჩნდი პირველად დმანისის არქეოლოგიურ ექსპედიციაში, ვიყავი 22 წლის და ექსპედიციის მერე შევავსე საბუთები საფრანგეთის საელჩომ, საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ მომცა სტიპენდია, რითიც წავედი უკვე სასწავლებლად საფრანგეთში და იქ უკვე მაგისტრატურაში მაგისტრატურა დავამთავრე, მივიღე დიპლომი არქეოლოგიის პალეანთროპოლოგიის, ანუ ქვისხანის არქეოლოგიის და პარალელურად თან იქ რაგბიც ვითამაშე და ის გუნდი საფრანგეთის ჩემპიონი გავხადდი. წარმოდგენა ხალხში არის როგორი, რომ ნუ თავგადასავლების მოყვარული ადამიანები არიანო არქეოლოგებიო და ნუ ტყეგრეში ატარებენ ცხოვრების დიდ ნაწილს, რაც ერთის მხრივ სიმართლეს შეეფერება, თუმცა არის კიდევ მეორე ნაწილი, რომელიც თვათ შესავაროდოთ ყველა მარიცის. ეს არის უმძიმესი შრომა. შირი და ესე იგი ნომერ პირველი შეკითხვა ალბათ ყველას ეცოდინება, ეს არის ოქროს რო პოულობთ, არა, ბევრ ოქროს პოულობთ ალბათ და ოქროს რო პოულად სახში რატო არ მიგაქვთ? ერთი ისაა რომ მე ოქროს არ პოულობ ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, მე ცოტა ძველ პერიოდში მუშაობ და ოქროსთან დიდი კავშირი არ მაქვს. თუმცა ვინც პოულობს, გარწმუნებთ რომ პატიოსანი მეცნიერები არიან და მიაქვთ მუზეუმში და მე ეს ნაპოვნი ოქრო აგერ ძალიან კარგად არის გამოფენილი ჩვენი ქვეყნის მუზეუმებში. აი ეს არის, აი ეს ოქროების შესახებ და ძვირფასეულობის შესახებ მითები და რატო ვართ ესეთი, თუ ამდენ ოქროს პოულობთ, რატო არ ვართ არქეოლოგები მდიდრები და ნუ ამის ახსნა ხშირად გვჭირდება ხოლმე. ჩემ პროფესიაში მე მიყვარს ადამიანები და ჩემ პროფესიაში მე ძალიან მიყვარს ადრენალინი, საერთოდ ადრენალინი არის ისეთი რაღაცა, რასაც სულ ვეძებ. მთელი ჩემი ცხოვრება და მოკლედ არქეოლოგიასაც აქვს ძალიან პირდაპირ გეტყვით ძალიან დიდი ადრენალინი. ეს არის ყოველი შენი აღმოჩენა ახალი და ეს არის უდიდესი სიამოვნება. ეგეთი აღმოჩენა იყო ჩემს ცხოვრებაში ამაღელვებელი, იყო სამი. ესე იგი, თანმიმდევრობით რომ დავიწყოთ, ყველაზე ძველი, ესე იგი 2013 წელს მქონდა პატივი, რომ დმანისში მეპოვა ადამიანის ნეკნი და მუხლის ძვალი და ეს მუხლის ძვალი საერთოდ ამ ადრეული ერექტუსისა სულ არის, როგორც ვიცი, იმ დროისთვის ასე იყო, რომ სულ სამი ცალი იყო, ერთი დმანისში იყო ნაპოვნი, ერთი ჰომო ჰაბილისის იყო კიდე ნაპოვნი, მოკლედ აღმოსავლეთ აფრიკაში იყო ერთი ნაპოვნი და აი მესამე თითქმის სრულ ყოფილი მომიწია, რომ მე მეპოვა. და ძალიან ბედნიერი ვიყავი 2013 წელს. მე 2015 წელს ექსპედიცია ვიყავი თელი და ძალიან ამაღელვებელი იყო, ქუვეითში არის ქართული მისია, მუშაობდა და თხრიდით, ესე იგი, ადგილობრივი ბედუინების ტაძარს, რომელიც ძალიან იშვიათობა, ანუ მომთაბარეთა რელიგიურ კულტურულ ნაგებობას თხრიდით, რომელიც იყო მეორე ათასწლეულისა. და იყო, შედგებოდა ძირთად სხვადასხვა კულტურიდან და სხვადასხვა ადგილებიდან მოპარული ნივთებით, ანუ მომთაბარეების იყო, წარმოიდგინეთ, პრიმიტიული ნაგებობა და დილა იყო, ესეთი ძალიან დილის 5 საათი იყო, იქ ძალიან ცხელა, დილით გავდივართ ხოლმე სამუშაოდ და კედელი იყო, ესე იგი ქვის კედლები იყო,
ქვიშაქვის და ზეთ ესე ცვარი იყო და დავინახე ესე იგი რაღაცა ზოლები, გეომეტრიული ზოლები. Da, წარმოვიდგინე მე ჩვენება თუ მართალია თქო და გვერდზე ჩემი მეგობარი მეჭი და გიორგი კოპალიანი კოლეგა და მოდი გიორგი მეთქი ეს რაღაცა არის გული რო გიგზნობს და უცბად ავიღე ფუნჯი და გიორგი მეთქი მოდი გადაიღე ეს და გადაიღო გიორგიმ ეს მომენტი ჩვენ გვაქვს დაფიქსირებული აღმოჩნდა პირველი პეტროგლიფები თელს კუეჩი რომელიც ჩვენ აღმოვაჩინეთ და ყველაზე დიდი იყო ჩემი როგორც ჩემი მეორე შვილი ოროზმანი რომელსაც მე ესე იგი ბავშვობიდან ნუ დიდი ხანი ვეძებდი ესეთ ახალ ძეგს მანისის გარდა დარწმუნებული ვიყავი რომ იარსებებდა სადღაც ახლოს და 2019 წელს აი ეს მოვიპოვეთ საშუალება რომ დაზვერვები გაგვეკეთებინა და წავედით და ესე იგი დაზვერვების ბოლო დღეს არის ხოლმე სულ მნიშვნელოვანი აღმოჩენები ვიპოვეთ ოროზმანი და შემდეგ უკვე ტკიცით თქვენ, ნუ შემდეგ უკვე კბილის პოვნა. ჩვენ დიაგნოზი ძალიან მალე ეგრევე დაუსვით ამ ოროს. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იქნებოდა გადატრიალება და ნამდვილ მეცნიერებაში და ნამდვილად ესეა. ეხა ჩვენ სულ 2 წელია ვთქვით და უკვე ადამიანის კბილი გვაქვს, უძველესი ადამიანის კბილი ევრაზიაში და წელსაც გვინდა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოლოდინებია ამ ძეგლთან დაკავშირებით. Პირველი არის რომ უნდა იყო ცოტა მე მგონი ჯიუტი უნდა იყო. Და უნდა აირჩიო შენი გზა, ძალიან ბევრი დაბრკოლება შეგხვდებათ. Მე პირადად ჩემი გამოცდილებიდან ვამბობ რომ სულ ხვდება დაბრკოლებები, თუმცა ალბათ კარგია რომ რა გვთამაშობდი და საერთოდ დამარცხებები დიდად არ მიყვარს და ამან მიშველა რა, ხნავთ მოკლედ რა, რაც სადაც არ გამოდის მე და მაგრამ შემდეგ შედეგს ვდებთ, ხო, ეს სიჯიუტეს აქვს გამართლება, რომ შედეგი რა არის, რომ სოფლიოს ვალაპარაკებთ ჩვენი ქვეყნის შესახებ და ეს არის ჩვენი ჯილდო, ჩვენ ამითი არანაირ ხა ვერ გეტყვით რაიმე მატერიალურ ჯილდოს ვიღებდეთ, თუმცა ეს ძალიან დიდი სიამოვნებაა და ჩემი შვილიც, რავი, ამაყად ივლის მე ასე მგონია და შეიძლება იმედი მაქვს ჩემ პროფესიას გაყვება და მე ვუსურვებ ახალგაზრდებს, რომ თუ კი უნდათ რომ იყვნენ არქეოლოგები, დაიწყონ ეს საქმე ჩვენ, ჩვენც ახლა არ ვართ ძალიან ძველი თაობა და ჩვენზე ძველი თაობები ჩვენთან ერთად აუცილებლად ხელშეუწყობთ მათ, ჩვენ მათ დავეხმარებით, დავაყენებთ გზაზე და მთავარია ჩემთვის რომ ჩემი წარმოდგენთ რომ ადამიანი უნდა ქონდეს აი რაღაცა იდეა და მე აი იმ იდეისთვის უნდა ყველაფერი გააკეთოს.